είναι βαρύτερο άτομο. Έχει πει πολύ μεγάλο μέρο, άμα και θέλετε πέτρα βίντεο σε Τάμασε. Τάμασε αύριο Violet Land, from Elsari, Crimson Land is analogy. Τούμψα, Town Tower Rebel. Τα Ρωμέλ της Αγγλίας, σάγμα του Μπεύρη, ρεζιμεύει τα πουνκτσίευε, η μεγαλύτερα της καμπανίας ρεζιμεύει. Σε αυτό τώρα, σε κυλιά του Μάρτο, η Τάμασεως, τάβης καταρτζένης ρεζιμεύει. Αι, ჩავρთოთ და განახებთ gameplay-ს თვითონ. Თამაში არის მარტო ორიჯიშის საშინელება, ეს არის მონსტრი, ეს არის ზომბი, ცოცხალი მკვდარი და მეორე ობობა. არ გამოჩნდება ახჩემ ჯინას. Თუმცა ისინი იყოფა კიდე ეს მონსტრები იყოფა კიდე რამოდენიმე კატეგორიად, აი მაგალითად დიდი სიცოცხლის მქონე ობობა ირომოდის, ასევე დიდი სიცოცხლის მქონე ზომბი, ჩქა მორბენალი ობობა ან ზომბი. Არის საკმაოდ კარგი რაოდენობის ვარიაცია. არის იარაღების დიდი იარაღებისაც აქვს ძალიან დიდი არჩევანი, მაგალითად ახლა ავიღე მე მუხა, არის კიდე კალაშნიკოვი. Არის უზი, არის ლაზერი, არის გრანატა მაგალითად ეს როლე და მოუკალი. არის კიდე რემინგტონი, ტრაბავიკი თუ არ ვწდები აი არაღებში ნამდვილად ვერ ვიხვდები კარგად. ასევე შეგიძლიათ აიღოთ, შეიძლება შეხვდეთ თამაშის მერე დროს რამოდენიმე სხვადასხვა ტიპის power ups, ნამდვილად არის ქართულად როგორ არის. წამახალისებელი რაღაც სურპრიზივით არის რა. აი მაგალითად აღებული მაქვს ტყვის გაძლიერება და ეს მეორე წარმოდგენა რა მაქვს რა არის. არის კიდე ერთი ყველაზე სასარგებლო წამახალისებელი პრიზი, რომელიც აშეშებს ყველა ზომს და იმ დროს შეგიძლიათ მოკლათ ისე რომ არ შეგეშინდეთ მათ. ვინაიდან და რადგანაც არ გამოგეგდებიან. მეტი მგონი არც არაფერია სათქმელი ახლა ამ თამაშზე. თამაში საკმაოდ რთული არის. სამწუხაროა რომ ნამდვილად კამპანიის რეჟიმი არ აქვს. უფასო არის Ubuntu-სთვის მართლა ძალიან მარტივი და საყენებელი და ამ გონი სხვა დისტროებისთვის თქვენ თონა დააკომპილიროთ წყარო. ხომ? Ну, სულ ესა რა. საწყალი ხალი ამდენ ზომბებში. მადლობთ ყურადღებისთვის. მექნება იგივე თხოვნები რომ მოაწეროთ ხელი არხს. გააკეთოთ კომენტარები, შემიფასოთ ვიდეო და რა ვიცი, მე არაფერი. კარგად